აქ თავარი რა საქმე რაში თავარი საქმე არის რომ ცოტა გამსახურდიან სამართლებრივად მორალურად იურიდიულად კაცურად მოუღო სააგაშვილის რეჟიმს ფათვა დაამარცა სააგაშვილის რეჟიმი ამიტომ არა სააგაშვილის რეჟიმი მისი აფსონები გაწებული ეგეცნებოდა პრობაციის მინისტრის თუ ჭაჭაკუა თუ ვიღაცა ეს ჯალათების მეშვეობით ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ ცოტა გამსახურდიან დანაშაული აღიაროს. ესეთი ხდება, იცით? ჯერ არ ნახული საბჭოთა გადაგული მეთოდებით, ანუ ფსიქოტონული იარაღით, ფინანსურობით გამოიყონონ მისი ნამდეგ და კაცი, რომელსაც ფსიქოლოგიურად დაუშვათ, არადეკვატურად მიქცევა დაუშვათ, მოიქცეს და მან აღიაროს ეგეც წოდებული დანაშაული. ესეთ მეორე მომენტი არის, რომ მიმდინარეობს ზიად გამსახურდიას ოჯახის მიმართ გეგმა ზომიერი პოლიტიკური ანგარიშისა. და ამ შემთხვევაში ცოტა გამსახურდიას მიმართ ხდება ფიზიკური და ფსიქოლოგიური ზემოქმედება და არის უკვე მცდელობა მისი ფიზიკური განადგურების. ეს დასამალი არ არის ამ შემთხვევაში და ამიტომ ჩვენ ქართულმა საზოგადოებამ და რამადო ქართულმა საზოგადოებამ ყველა ადამიანის უფლება და საერთაშორისო ორგანიზაციებმა ყველა კეთილების ადამიანმა კიცეპოდესი უნდა გამოთქვან ამ მცდელობის გამო, იმიტომ რომ მათ სურთ რომ ცოტა გამსახურდია ან გამოვიდეს მორალურად თუ შეიძლება ეთქვას ჩაგრული ჭალებში, მორალურად ჩაგრული, რომელსაც აღიარა ეგეც წოდებული დანაშაული, ან ფიზიკურად ეს განადგურებული. აი ორი მცდელობა არის და ამიტომ ჩვენ ყველა გონე უნდა მიხმაროთ, რომ სააკაშვილის ეს ვერაგული ქმედებები იქნას გუგუბლებული და ეს ამით მხოლოდ არამარტო ადვოკატების, არამედ განათლების გამჩენებს და ყველა კეთილ ნების ადამიანის მხრიდან უნდა ითქვას წინ უნდა აღუდგეთ ამ საშენ ზრახას. ეს არის მთავარი. მე კიდევ ეს არის სინდისის თუსა, ეს არის პოლიტიკური პატრიმარი და აქ უკვე სამართლებრივ ჩარჩოებში უკვე საუბარი, მე ფიქრობ უკვე არარეალური ნაგებს, რომ აქ სამართლებრივად დამარცხდა ეს არადამიანური რეჟიმი და ამიტომ მიმდინარეობს ცოტა გამსახურდიას მიმართ ის ძველი ავადსახსენებელი საბჭოური მეთოდები, რომელმაც ჯერ კიდევ ზიად გამსახურდა მერაპოსთან და ჯერ დიდმა დისიდენტებმა გამოცხადეს საბჭოთა გულაგებში. და ესეთი მდგომარეობა არის ახალ ფეზაც არანაკლები და უფრო მძიმე, მე ფიქრობ, უფრო სადისტური და უფრო პროვინციული მდგომარეობა არის სააგაშვილის გულაგებში. ამიტომ გადავაჩინოთ ცოტა სიცოცხლე, გადავაჩინოთ როგორც მორალურად, როგორც ადამიანი და როგორც კაცი და როგორც ფიზიკურად გადავაჩინოთ ცოტა გამსახურდიას.